ჩვენ ფიქრობთ რომ სამუშაო ჯგუფმა და ზოგადად საქართველოს პარლამენტო, ბელორუსულ პარლამენტთან ერთად შეიძლება მუშაოთ ეკონომიკური თანამშრომლობის განმავლობაზე, რამოდენიმე მიმართულებით კონკრეტული საკითხები შეიძლება წამოვწიოთ. ეს არის სოფლის მეურნეობის კუთხით საინტერესო საკითხებია. სოფლის მეურნეობა არის უკიდურესად დაწინაურებული ბელორუსში და მათ აქვს კარგი გამოცდილება, რომელიც ჩვენ შეიძლება გავიზიაროთ. ეს არის მრეწველობა, აქ არის საინტერესო ლიფტების წარმოება და ტრაქტორები, რომელიც საქართველოს საინტერესოა და უკვე ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები არის გადადგმული. ფარმაცევტიკა, რომელიც ბელორუსში კარგად არის განვითარებული და ქართულ საწარმოებს აინტერესებს ეს და ვფიქრობ საინტერესო იქნება. ასევე ვაჭრობა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ რამოდენიმე ბელორუსული მაღაზია საქართველოში გახსნილია და მოთხოვნა ბელორუსულ პროდუქციაზე არის საქართველოში და ტურიზმი, ბელორუსი ტურისტები მნიშვნელოვანი რაოდენობით არიან და კიდე იზრდება. ეს ის მიმართულებებია, რომელიც შეიძლება რომ პროგრესის თვალსაზრისით იყოს ყოველთვის და ვფიქრობ, რომ პარლამენტმა ხელი უნდა შეუწყოს ეს საკითხები იყოს წამოჭრილი და არა მარტო ეს საკითხები. ჩვენ სამუშაო ჯგუფი, ჩვენი ჯგუფი, რომელიც საქართველოს პარლამენტში არსებობს, ხელს შეუწყოს ყველა მიმართულების განვითარებას. ეს საკითხები იყო ხაზგასმული ბელორუსის პრეზიდენტთან შეხვედრაზე და ასევე პარლამენტების ხელმძღვანელთან შეხვედრაზე და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ამ ორი დღის განმავლობაში, რომელსაც ჩვენ ბელორუსში დავუყობთ, ყველა მიმართულებით განვითარებას გააკეთებს ეს ეკონომიკური საკითხი.